Bordiat Georgia აცხადებს სილამაზის კონკურს მის დასავლეთი და მის სამეგრელო 2015-ის გამოსავლენად. Კონკურსში მონაწილეობის მიღება შეუძლია 12-დან 23 წლამდე ასაკის გოგონებს. Რეგისტრაციის გავლა დაწყებულია. Პროექტის ავტორი და ორგანიზატორია Bordiat Georgia-ს პრეზიდენტი გიორგი მოსკოვი. Ჩვენ ვართ თბილისიდან, Bordiat Georgia-ს პროექტია ესეთი. Mis samegrelo 2015, sadat gatamashteba 2015 წლის ავტომობილი Nissan-ი. Ბავშვების კატეგორია არის 12 წლიდან 23 წლამდე ასაკის გოგონებს. Შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა კასტინგზე და ამავე დროულად კონკურსზე. Რაც შეეხება კასტინგების პირობები არის, ჩვენ ყველა რაიონში ვიყავით, ყველა მუნიციპალიტეტი გავაფრთხილეთ, მათმა მიიღო ჩვენი ასე ვთქვათ გამოწვევა, ძალიან კარგად და გვიდგას ყველა რაიონი, სამეგრელოს ყველა რაიონი გვერდში. Ამავდროულად დიდ მადლობას ვუხდი წალენჯიხის მუნიციპალიტეტს, იმიტომ რომ განსაკუთრებულად დაგვიდგნენ გვერდით და იმედია რომ წალენჯიხა გავა თავის ღირსეულ ადგილზე და დაიმკვიდრებს სილამაზის სფეროში კარგ ადგილს. Კასტინგები დაწყებულია და გაგრძელდება 5 ივნისამდე. Იჩქარეთ გელოდებით. Ასეთი იყო 25 მაისის საინფორმაციო გამოშვება ობიექტები ნახვამდის.